გამარჯობათ, ჩვენ ვყოფებით ახლა ჩიკაგოში, სადაც კორონავირუსი დაფიქსირდა გასულ კვირას. ქალი, რომელიც მოგზაურობდა ჩინეთიდან ჩიკაგოში, ჩამოიტანა კორონავირუსი. ბიბლიაში ჩვენ ხვდებით ბევრ გაფრთხილებას, რომ ბოლო ჟამს მოიმატებს ასეთი სნეულებები და დაავადებები. ბიბლიაში ნაწინასწარმეტყველებია, რომ იქნება ბევრი სნეულება და ბევრი დაავადება. გამარჯობათ, ბიბლიაში დაწერილია: ნუ შეგრთება თქვენი გული, იწამეთ ღმერთი და მიწამეთ მე. მამაჩემის სახლში ბევრი სავანეა, ასე რომ არ იყოს, არ გეტყოდით. მე მივდივარ, რათა ადგილი გაგიმზადოთ და როცა წავალ და ადგილს გაგიმზადებთ, ისევ მოვალ და ჩემთან წაგიყვანთ, რათა სადაც მე ვარ, თქვენც იქ იყოთ. ეს სიტყვები მოასწავლებს ჩვენი უფლისა და მაცხოვრის იესო ქრისტეს მერვედ დაბრუნების შესახებ. კი, მაგრამ როდის მოხდება ეს მოვლენა? რა მოვლენები განვითარდება ბოლო ჟამისას? დაწერილია, რომ ეს იქნება მალე. მაგრამ არის კითხვა, რამდენად მალე არის მალე? რამდენად ახლოა ეს მოვლენა? განა ამ მოვლენას არ ელოდებოდნენ მთელი ქრისტიანები უძველესი დროიდან. არის კი რაიმე მტკიცებულება იმისა ბიბლიაში, რომ ეს მალე მოხდება. ერთ დღესაც მივიდნენ მოწაფეები იესოსთან და მას კითხეს. დაწერილია, ხოლო როცა ზეთისხილის მთაზე იჯდა, მიუახლოვდნენ მას მისი მოწაფეები განმარტოებით და უთხრეს: გვითხარი, როდის იქნება ეს? მაცხოვარმა ძალიან ლამაზად აუხსნა ეს ორი მოვლენა. ესენი იყო იერუსალიმის განადგურება ახალი წელთაღრიცხვით 70 წელს და წუთისოფლის აღსასრული. მაცხოვარმა თავის პასუხში გააერთიანა ეს ორი მოვლენა. მან გაუმხილა მოწაფეებს მისი დაბრუნების ნიშნები. თუ რა მოხდებოდა რელიგიურ სამყაროში, პოლიტიკურ სამყაროში, გარე სამყაროში, ბუნებაში და საზოგადოებრივ სამყაროში. პირველი ნიშნები შეეხება რელიგიურ სამყაროს. მოდით ჩაუკვირდეთ და ვნახოთ. მაცხოვარმა თქვა, რომ ბოლო დროს იქნებიან ცრუ ქრისტეები და ცრუ წინასწარმეტყველები. დაწერილია, ვინაიდან აღდგებიან ცრუ ქრისტენი და ცრუ წინასწარმეტყველნი და მოახდენენ დიდ სასწაულებს და ნიშნებს, რათა რჩეულნიც კი შეაცდინონ, თუ კი შეძლებენ. აქედან ვხედავთ, რომ ბოლო ჟამს აღდგება ბევრი ცრუ მასწავლებელი, რომელიც ეცდება შეაცდინოს რჩეულიც თუ შეძლებს. ისინი მოახდენენ ბევრ სასწაულს და ნიშანს. თავად სასწაულის მოხდენა არ ნიშნავს იმას, რომ ეს სასწაული მაინც და მაინც ღმერთისგან მომდინარეობს. შესაძლოა სასწაული ხდებოდეს სულ სხვა წყაროდან. ამიტომ საჭიროა დიდი სიფრთხილე. თუ კი გადავხედავთ თანამედროვე ისტორიას, დავინახავთ, რომ ესეთი ცრუ თვითმარქვიები ძალიან მომრავლდნენ ბოლო დროს. 1992 წელს იაპონიაში გამოჩნდა ესეთი თვითმარქვია, რომელმაც მაცხოვრის ტიტულიც კი მიისაკუთრა და თავის თავს ღვთისკრავი უწოდა. იგი თავისუფლად აცხადებდა, რომ მას შეუძლია ცოდების მიტევება და იგი არის ბოლო დროის მესია. მისი სახელი იყო შოკო აშაჰარა. განვაგრძობთ, რუსეთის ქალაქ პეტროპავლოვსკთან გამოჩნდა ახალგაზრდა კაცი, რომელმაც თავი მესიად გამოაცხადა. მას ათასობით მიმდევარი ყავს და ცხოვრობენ როგორც განდეგილები. იგი თავს მესიად აცხადებს და თავის თავს უწოდებს როგორც ღვთის სიტყვა, წუთისოფლისთვის მოვლენილი. ასეთი თვითმარქვიები ბევრნი არიან, მაგრამ მოდი განვაგრძოთ და განვიხილოთ შემდეგი მოვლენა. მაცხოვარი განიხილავს პოლიტიკურ მდგომარეობას წუთისოფლისა, რომ იქნება ბევრი შერკინება, იქნება ბევრი ომი და საერთაშორისო კონფლიქტი. იგი ზუსტად იმ მოვლენებზე საუბრობს, რომელიც დღესდღეობით ხდება და სრულდება ჩვენს გარშემო. დაწერილია, ასევე მოისმენთ ომებზე და ომების ამბებს. იცოდეთ, ნუ შეწუნდებით, ვინაიდან ეს უნდა მოხდეს, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ არის აღსასრული.
შეიძლება მითხრა, რომ ომები ყოველთვის იყო ისტორიულად. როგორ უნდა იყოს ეს იმის ნიშანი, რომ ბოლო ჟამია. მაგრამ მოდით დაუფიქრდეთ, თუ როგორ ამბობს მაცხოვარი, მოისმენთ ომებს და ომების შესახებ. ამ სიტყვებში კარგად ჩანს, რომ იგი მიუთითებს ომებს როგორც მრავლობითში. დაწერილია, ვინაიდან აღდგება ერი-ერის წინააღმდეგ და სამეფოს წინააღმდეგ. აქ იესომ აღნიშნა, რომ იქნება გლობალური კონფლიქტები, საერთაშორისო დონის კონფლიქტები. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, იქნება მსოფლიო ომები. ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ მე-20 საუკუნეს. ეს იყო ყველაზე სისხლიანი საუკუნე კაცობრიობის ისტორიაში. ერთ-ერთმა სოციოლოგმა შეაფასა, ამ საუკუნეში მხოლოდ ომებში დაიღუპა 180 მილიონი ადამიანი. აგრეთვე 21 საუკუნეში ომები სირიაში, ჩვენ თავად განვიცადეთ ომი რუსეთთან 2008 წელს. ეს ყოველივე მიუთითებს, რომ არის ბოლო ჟამი. მოდით განვაგრძოთ და ახლა ვნახოთ ბუნებრივი ნიშნები. ბიბლია მოგვითხრობს და გვეუბნება, რომ ბოლო ჟამისას ბუნებრივი სამყარო იქნება კონტროლიდან გამოსული. ამის მიხედვით ჩვენ უნდა მოველოდეთ წყალდიდობებს, ხანძრებს და ასევე ქარიშხლებს, ეპიდემიებს და დაავადებებს. ამ უბედურობათა შორის არის შიმშილი. დაწერილია და იქნება შიმშილობები სნეულებანი და მიწისძვრანი ადგილ-ადგილ. კი, მაგრამ განა ყოველთვის არ იყო შიმშილობები, განა ყოველთვის არ იყვნენ მშიერი ბავშვები, შიმშილი ყოველთვის არსებობდა. ისტორიის განმავლობაში ყოველთვის არსებობდნენ მშიერი ბავშვები, მაგრამ აქაც არის განსხვავება. იესომ არ წინასწარმეტყველა, რომ იქნება უბრალოდ რაღაცა შიმშილი. მან თქვა, იქნება შიმშილობები გლობალური მასშტაბებით და რა თქმა უნდა, თუ გავიხედებით გარშემო, დავინახავთ, რომ ეს ნიშანი ნამდვილად ახდა. კიდევ დაავადებები. ჩვენ ხედავთ, რომ ეს ნიშანიც ხდება ზუსტად. მინდა ვისაუბრო კორონავირუსზე, რომელიც ჩინეთის ქალაქ უანში დაფიქსირდა პირველად. ამჟამად, როცა ამ ვიდეოს წერ, დაახლოებით 170 ადამიანი ემსხვერპლა ვირუსს. ვირუსი ვრცელდება. ამ ქალაქში დაახლოებით 11 მილიონი ცხოვრობდა. 5 მილიონმა მოასწრო ქალაქის დატოვება, სანამ ჩაიკეტა და კარანტინი გამოცხადდა ქალაქში. ეს ხალხი მოგზაურობს და მიემართება სხვადასხვა მიმართულებით, რომელსაც აქვს დიდი პოტენციალი, რომ ეს ვირუსი კიდევ გავრცელდება. სერიოზულ ზომებს იღებენ ქვეყნები, როგორც არის დიდი ბრიტანეთი, თავიანთი დიპლომატიური კორპუსი გამოიხმო და ეს ხალხი იცხოვრებს 14 დღეს სამხედრო ბაზაზე. არ დაუშვებენ ქალაქებში. იგივე საკეთებს ამერიკა. გამოიხმო მთელი თავისი დიპლომატიური კორპუსი, ბიზნესმენები, ისინი ჯერ ალიასკაზე გადაფრინდებიან, სამხედრო ბაზაზე შემოწმებას გაევლიან და შემდეგ 2 კვირა კალიფორნიაში სპეციალურ ბანაკში იცხოვრებენ. დიდი შემოწმების ქვეშ. ეს არის საშიში ვირუსი. მიწისძვრები პუერტო-რიკოში, ხანძარი ავსტრალიაში. ეს მცირე ჩამონათვალია იმისა, რა უბედურებები ხდება ჯერ მარტო 2020 წელში. სტატისტიკური მონაცემებით დაახლოებით 20,000 მიწისძვრა ხდება წელიწადში. აქედან დანგრევა, განადგურება და სიკვდილი ხშირია. ბოლო საკითხი, რასაც განვიხილავთ, ეს იქნება ნიშნები სოციალურ სამყაროში. მაცხოვარმა წინასწარმეტყველა, რომ მორალური მდგომარეობა ბოლო ჟამისას იქნება ძალიან ცუდი. დაწერილია, ეს კი იცოდე, რომ უკანასკნელ დღეებში საზარელი ჟამი დადგება, ვინაიდან ადამიანები იქნებიან თავის მოყვარენი, ვერცხლის მოყვარენი, ამაყნი, ამპარტავანი, მგმობელნი, მშობლების ურჩნი, უმადურნი, უწმინდურნი, მოძულენი, შეურიგებელნი, ცილისწამებელნი, შეუკავებელნი, მოღალატენი, სასტიკნი, კეთილის მოძულენი, გამცემნი, თავხედნი, ზვიარობანი, უფრო სიამეთა მოყვარულნი, ვიდრე ღვთისა, რომლელთაც ღვთისმოსაობის სახე აქვთ, მის ძალას კი უარყოფენ. ასეთებს ერიდე. ასევე დაწერილია, ვინაიდან როგორც იყო ნოეს დღეები, ისევე იქნება კაცის ძის მოსვლაც, ვინაიდან როგორც წარღვამდელ დღეებში ჭამდნენ, სვამდნენ, ცოლს ირთავდნენ და თხოვდებოდნენ იმ დღემდე, ვიდრე ნოე კიდობანში შევიდოდა. ნახეთ, როგორ მოიხსენია მაცხოვარმა, მან თქვა, როგორც ნოეს დღეებში. ბევრისთვის ცნობილია ნოეს ისტორია. ნოე, მისი ოჯახი და ცხოველები, ფრინველები გადაურჩნენ წარღვნას. ისინი დაემორჩნენ ღმერთს და შევიდნენ კიდობანში. მოდით ვნახოთ თუ რა ცხოვრება იყო მაშინ, სანამ წარღვნა მოვიდოდა.
წერია ჭამდნენ, სვავდნენ, თხოვდებოდნენ, ცოლს ირთავდნენ, ვიდრე ნოე კიდობანში შევიდოდაო. კი, მაგრამ რა პრობლემა იყო ჭამასთან, ან სმასთან? არაფერი. რა პრობლემა იყო გათხოვებასთან და დაქორწინებასთან? არაფერი. მაგრამ ეს მონაკვეთი იმას გვიჩვენებს, ეს ხალხი ცხოვრობდა უხთოდ და ეგოისტური ცხოვრებით. სიამოვნება დომინირებდა მათ ცხოვრებაში და ისინი უგულებელ ყოფდნენ დროის ნიშნებს. ნოე მიუთითებდა მორალურ გარყვნილებაზე. იგი მიუთითებდა, რომ წარღვნა მოვიდოდა. ხალხი კი აგრძელებდა თავის საკუთარ თავზე კონცენტრირებულ ცხოვრებას. რა ხდება დღესდღეობით მსოფლიოში? ძალიან ბევრი ღალატი, ოჯახების გაყოფა, დაშორება, ყუილი და მეც აღარ გავაგრძელებ. სია ძალიან გრძელია. თქვენ თვითონ ყველა მიცით ეგ. სტატისტიკური მონაცემებით 475,000 მკვლელობა ხდება წელიწადში. კრიმინალი იზრდება, მორალი დაბალ დონეზეა. ნოეს დღეებში ხალხი არ უსმენდნენ გაფრთხილებას. მათ არ მოინანიეს თავიანთი ცოდვები. მათი გონება იყო დაკავებული სხვა ამბებით. მარადისობა განდევნილი იქნა მათი გულიდან. ისტორია მეორდება. ახლაც ასეა. ხალხს არ უნდა რომ ჩაუკვირდეს, დაუკვირდეს თავის ცხოვრებას, დაფიქრდეს სერიოზულად. ურჩევნია გაერთოს, ურჩევნია რაღაცა ადვილი იპოვოს ცხოვრებაში. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ სხვანაირად მოვიქცეთ. ჩვენ შეგვიძლია უარი უთხრათ გულგრილობას და გული გაუხსნათ ღმერთის მოწოდებას და ღმერთის გაფრთხილებას. მაცხოვარი დაბრუნდება. იესო მოვა მალე. ჩვენ ვხედავთ ბიბლიური წინასწარმეტყველების სრულდება. ეს უტყუარი ფაქტებია. იგი აკონტროლებს მსოფლიო ისტორიის მსვლელობას და ასევე ისიც მინდა გითხრათ, რომ მას შეუძლია ჩვენი დახმარება. მას შეუძლია ჩვენი იმ ორმოდან ამოყვანა. მას შეუძლია მოგვცეს ახალი ცხოვრება, ახალი გული. ის დაგვიდგება გვერდში. ის გვპირდება ახალ მომავალს. რა შეცდომაც არ უნდა გქონდეს, ის გვაპატიებს და მოგვცემს ახალ საწყისს. მაცხოვარი გვეუბნება, მე შენთვის გავიარე ეს რთული გზა. შემდეგ ჯვარცმა, შემდეგ სამარხი და აღდგომა. მე ვზიდე შენი ცოდვა. როგორ უპასუხებ მეგობარო? არჩევანი შენზეა. ღმერთმა დაგლოცოთ.